გაიმართა კომისიის რიგით მეათე შეხვედრა, სადაც კონსტრუქციულ რეჟიმში მიმდინარეობს მოლაპარაკება იმ საკითხებზე, რომელიც სამედიაციო შეთანხმებით არის გაწერილი. შემდეგი შეხვედრა ჩანიშნეთ 27 სექტემბერს და ვაგრძელებთ დარჩენილი საკითხების განხილვას. საკითხები ჰქონდა ჩვენ დაინიცირებული ხელფასის ფონდთან დაკავშირებით. ამ ხელფასის ფონდში პროცენტული წილი რა იყო რიგითი დასაქმებულების და პროცენტული წილი რა იყო ITR-ის, ჰქონდა მეორე საკითხი ხარჯებთან დაკავშირებით. ეს შეეხებოდა შპს-ებს შორის გადარიცხულ თანხებს. აქაც ზოგადი პასუხები მივიღეთ, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ კონკრეტული საკითხები მოამზადოთ გამართულად, როგორც იურიდიულად, ისე ტექნიკურად პროფესიულ კავშირებმა და აუდიტს გადავცეთ ეს საკითხები მოკვლევისთვის, რათა მივიღოთ კონკრეტული პასუხები. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ მღელვარება სამუშაო შეჩერებასთან დაკავშირებით არის ცრუ, რაც დაადასტურა ბატონმა ლაშა თუთფერიძემ დღეს. დიალოგის რეჟიმი ყოველთვის აუცილებელია, აი რაც არ უნდა მოხდეს, ბოლოს დიალოგით მთავრდება ყველაფერი და აუცილებელია ასეთი ფორმატით ურთიერთობა.